უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში რა გელოდებათ, რა ენერგიებში იქნებით. პირად გაშლებისა ჩასაწერად შეგიძლიათ მომწეროთ WhatsApp-ზე, Viber-ზე, Facebook მაყურებელმა პირად შეტყობინებაშიც. გთხოვნა მექნება მომწერეთ, არ დამირეკოთ, ვერ ვახერხებ ზარებზე პასუხების გაცემას ხოლმე. ეხლა იფიქრეთ საკუთარ თავზე, მე ნახავ ეხლა რა ენერგიებში ხართ, პირადში რა გელოდებათ, ფინანსებში, რჩევა თქვენთვის და ზოგადი ენერგიები. მე უკვე გავშალე კარტით რო ვარ დამეკარგა და ჯერ ზოგადი ენერგიების აღწერით დავიწყებ. კვირად საკმაოდ აქტიური გექნებათ, საკმაოდ დატვირთული, გადაღლილი შეიძლება იყოს. შეიძლება ფსიქოლოგიურად, ფიზიკურადაც, მორალურადაც, სულიერადაც, მენტალურად ბევრ რაღაცას გადიხართ, აი კვირა ტრანსფორმაციულია საკმაოდ და დამღლელი და მძიმე ენერგიები გვაქვს თითქოს და მთელი ქვეყნისა, მთელი სამყაროს ტვირთი თქვენ ზურგზეა და თქვენ კიდია და თქვენი სათრევია და თქვენი გასაკეთებელია მხოლოდ და მხოლოდ. ან გადაწყვეტილებების მიღება მოხდება მნიშვნელოვანის მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში, რაღაცა ძველის წარსულში დატოვება ჩანს, ახლისკენ სვლა, მართალია გიჭირთ ამ ახლისკენ გადაასვლა და ახალი ნაბიჯებით გადაადგილება, მაგრამ მაინც ახლისკენ მიდიხართ, მაინც არ ნებდებით, მაინც წინ მიიწევთ, გიჭირთ, გილხინთ, მარტო ხართ, მაინც წინ მიდიხართ, საკმაოდ ყოჩაღები, თავდაჯერებულები, ძლიერები ხართ. ეხლა პირად ურთიერთობებს რაც შეეხება ერთი კვირის განმავლობაში, პირადი ცოტა პრობლემურია. აქ ჩანს ეხლა ესეთ სიტუაცია, რაღაცა რეალობის მიღება, რომელიც გტკენთ გულს. არ იქნება მარტივი გადასატანი, მაგრამ გადაიტანთ. ძლიერი წარსულის დასრულებები გიჩნდათ. აი, თითქოს და რაღაცები ლოგიკურ დასასრულამდე უნდა მივიდეს. შესაძლებელია სიმართლის აეხადოს ფარდა მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში. მოგიწიოთ რთული არჩევანის წინაშე დადგომა და გადაწყვეტილების წინაშე და დაფიქრდეთ, მიღირს თუ არ მიღირს, საით წავიდე, როგორ მოვიქცე, რა სიფრთხილის გამოჩენა ნამდვილად გმართებს. ბევრი დაფიქრება გმართებს პირადთან დაკავშირებით და მაინც აქ ხედავ, რომ ნუ შეეწინააღმდეგებით გარედან მოსულ ენერგიებს პირადში, რაც მოსახდენია, ის მიიღეთ და არ გაუძალიანდეთ, არ გაწელოთ პროცესები, ან თუ დასასრულებელია და გრძნობთ, რომ უნდა დაასრულოთ, გაუშვით ეს სიტუაცია თქვენგან, თუ მოსატრიალებელია, დრო გავა და მოტრიალდება. შეწინააღმდეგება და ჩაჭიდებას და ძალის ჭიდაობას აზრი არ აქვს პირადში, იქნებ პირიქით აჯობდეს, რომ გაუშვათ, რადგან უფრო მეტად ამოისუნთქეთ მომავალში და ახალ გზას და ახალ ენერგიებს შემოუშვეთ თქვენს ცხოვრებაში. მესმის, რომ შეიძლება ძველის განშორება გიჭირდა, ბევრი ხართ ისეთი, ვისაც ახალი არ გინდათ და ძველი გირჩევნიათ, მაგრამ სამყარო უკეთიცის ზოგჯერ თქვენ რა გინდათ და რა გჭირდებათ ამ ეტაპზე. რაც შეეხება ფინანსურ მდგომარეობას, ფინანსებში სხვათა შორის არ ხართ ცუდად, არა უშავს რა. შეიძლება აქ ვიღაცისგან მხარდაჭერა მიიღოთ, ან დახმარება მიიღოთ, ან საჩუქარივითაც მიიღოთ, ან ანაზღაურება ჩაგერიცხოთ, ან ოჯახურ სიტუაციაში გქონდეთ რაღაც ფინანსების დალაგება. შიშები არის ეხლა აქ ფინანსურად მომავალთან დაკავშირებით და ვხედავ, რომ მაინც ბევრს წვალობთ შრომობთ, მაგრამ ისეთი კმაყოფილება არ გიჩანთ, როგორც შეიძლება უნდა გქონდეთ და გეკუთვნით. ფინანსებში მაინც 100%-ით კმაყოფილებს არ გხედავთ. თითქოს და რაღაცა აი ამდენი შემოგდით ფული, მაინც ერთ ადგილას ხართ, შემოგდით რესურსები, მაინც წინ ვერ მიიწევთ, ესეთი სიტუაცია გიჩანთ ფინანსებში. ცოტა ღრმად ჩასახედი არის ეს სიტუაცია. ეხლა რაც შეეხება რჩევას თქვენთვის ზოგადად ერთი კვირის განმავლობაში, რომ ცოტა ბედნიერად იგრძნოთ თავი. ლოგიკა ჩართეთ, ტვინი ჩართეთ, რაციონალური აზროვნება ჩართეთ მომდევნო ერთ კვირაში, საკუთარ თავს მიეცეთ მოდუნების საშუალება, ძილის საშუალება, გამოიძინეთ და მოაწესრიგეთ ძილი აუცილებლად გჭირდებათ და დაისვენეთ თუ დაღლილები ხართ, არ დაატანოთ თავს ძალა, იმიტომ რომ ისედაც ხედავ, რომ კვირა ძალიან დაღლილი გაქვთ და როგორც კი საშუალება მოგეცემათ, დაისვენეთ, მოდუნდით, დაფიქრდით, დარჩით მარტოები და ყველაფერი, აი გადაწყვეტილებების მიღებაში არ იჩქაროთ პირიქით, რაც მეტი საღიაზრი გექნებათ და რაც მეტად სიფრთხილით მოეკიდებით გადაწყვეტილებებს, მით უკეთესი თქვენთვის. აი თითქოს და კვირა არის ესეთი, რომ რაც შეიძლება გეტკინოთ, ის იარები მოიშუშეთ, იმის მოშუშების დრო არის და საშუალება მიეცით თქვენ თავს დასვენების, ამოსუნთქვის, განტვირთვის და ნუ დაატანთ ძალას და ნუ დაჭიმოთ თქვენ ისედაც გადაღლილ ფსიქიკას და სხეულს. მოუფრთხილდეთ საკუთარ თავებს ერთი კვირის განმავლობაში და კიდე რჩევას ესეც გეტყვით მომავალთან დაკავშირებით, თუ რამეს გეგმავთ, 100-ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით. კარგად დაფიქრდით, არ იჩქაროთ ყველაფერი, აი თაროს ესე ლოგიკურად უნდა დააწყოთ და დაალაგოთ. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, კი იცით რაც უნდა გქნათ, შეგიძლიათ დაალაიქოთ, გამიზიარეთ რამდენად რეზონირდა თქვენთან ეს ვიდეო და ეს გაშლა.